More and like Oreo and Ben. Subscribe and bye. შოტლანდია, კანადა, კონდიციონერი. ცოტა თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ. გინდათ მყიერილი MBB. რა იხდება რამე? აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება. ნახეთ უცნაური ზღაპრები. კიდო ზღაპრები გვინდა ჩვენი. მარცხენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები, მოკლედ ვიდა გრძელი უღვაში. ჯგუფის თავი მეზობლები, სნობები და არიფები. ყველა ცხოვრობს ქერის უბანში. კი მაგრამ რეზი აბდალი არ მოგყვება? სადაა ამდენი ხანი, მა რაც ხანაერი არსება. არც ფრინველებში რო არ წერია და არც ცხოველებში. ვაი, ეს გაქცევის გეგმა არ ჩაგვიშალოს თუ არა მაგის თავს ვერ გამამწიწკნის კაციშვილი ხელებიდანი და კბილებიდანი. ჩუმად შეუჯიშო კვატო შენ. რას ღრიგინობ ძველი მაცივარი? უიმე, მაცივარი დამრჩა? რა მაცივარი შეუპატრონოი, ბიძინას ეპარები თუ თხოვდები და მზითვები მიგაქვს. ნენა სულ გამოპენტერდა მაივეჯე. რა ვქნა გენაცვალე? თქვენ კი მიდიხართ მშობლიურ მადაგასკარში, მაგრამ მე რა მეშველება იმ სიცხეში? მაცივრის და გამაგრილებელი საშუალებების გარეშე ხო სულ გამომიშრება სათუთი კანი? ბიძინას ხელით გამძვრალ ტყავს, მზით გამომშრალი კანი ქონდეს არ ჯობია? კი, ჯობია. ხო და დატოვე მახაბაკი და გამასწარი, წინ თუ არა წამევი და ამჯერად წყვილი ჩლი ქიჭაჭებში. ეუ, რა კაია ბიჭო თავისუფლებაი? ახლა ბიძინა ბიძიასთვის უნდა მეკეთებია ლავიწის მასაჟები და მექე ვითბობ გვერდებს ეკვატორის მზითი კაათ. მშვიდობით, ჩემო ყელში ამოსულო ქერის უბანო. მშვიდობით, მტვრითა და გამონაბოლქვით სავსე ქუჩებო. მშვიდობით, ჩემო მბრძანებელო. უკვე მენატრები, მაგრამ იცოდე, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პატარა სხეული დაგშორდა, ჩემი დიდი გული მუდამ შენთან დარჩება. ეგი რავა სულ ღნავის უდღეურივით. მეორე დღესვე თუ გაგისკდებოდა შენი მბრძანებლის მონატრების ბუშტი, რაღას მეეთრეოდი? ვინ დაგაძალა ერთი? ვინ დამაძალა და იმ მათრახმა, ყოველდილა საღამოს რომ გადამკრავდა საყვარლად სათუთ დუნდულებზე. ხო და რა იგინდა რეზიგია? აწი თავისუფლად იცხოვრებ შენ ჭკუაზე და მაინდა-მაინც მათრახი თუ გვენატრება, მაგას არ ჩვენდევი ზარებს შენი გულისა. ნუღამაღლით მარილს იარაზე, თორემ გადავხტები და ოკეანის ზვირთებს მივცემ ჩემს ნორჩ სიცოცხლეს. ოხ, გადახტები თუ არა უცბად არ დაგიფასოს ამაგი იმ შენმა ბრძანებელმა. გინა აქანა შეუჭამიხარ ზვიგენს და გინა იმ ბიძინას აკვარიუმში. აპა ბიჭო, არა მევიდა ყელში მაგის ხუშტურებზე სიარული? მე აქანა ზებრა ვარ თუ პროფკა? ერთხელ ვუთხარი გრიგოლიჩ, თავისუფლება მინდა თქვა და რა მითხრა არ იცი? თავისუფლება ლომთა ხვედრიაო და არ შემაბდო ბიჭო მშიერი ლომის გალიაში? გადირია ჩემი მტერი რა ქენი მერე ბიჭო? რა ვქენი ბიჭო და გამევიყენე ეს ჩემი ქუთაისური ბაზარი და მარიფათი სიმონ. ვიღაცები უხსენე და მოუგვარე იმ ლომს თუ არა ახლა ჩემი ბუნდღაც აღარ იქნებოდა. უიმე, ხო სასტიკი იყო, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ჩემი იყო. სად გქონდა თვალები და ყურები თქვენ გაზულუქებულებო? ოთხი არსება როგორ გაგებარნათ უბნიდან? არ ინერვიულოთ ბატონო ბიძინ. თქვენ თუ გაგებარნენ, საკუთარ სინდისს ვერ გაებარებიან. ხედე სინდისს კითხოთ. იქ იქნებიან. ეს როგორ გამიკეთეს მაგ უმადურებმა? უმადურეს ნამდვილად ვერ დავარქმევ. ჩემს საშაურმეში სულ კარგი მადა გქონდათ. მამეთ რატო გიკვირს ბიძო თო? კიდე კარგად გაგიძლეს. მე რო ეგრე მომექცეს, მამას არ ვაპატიებ, ჩემ მამას პიცა ვარ. მამას მადარ ბიჭო ამხელა ქველმოქმედ კაცს. სასწრაფოდ მოვიძებნეთ ოთხივე. როგორ მოვძებნოთ ჩვენ კიდო? ერთადერთი ის ვიცით რომ საზღვარი გადაგვეთეს. რაო? საზღვარი გადაკვეთესო? ესაა ქვეყანა? ესაა საზღვარი. ვისაც უნდა გადაკვეთს, ვისაც უნდა გადმოკვეთს. ო, ეხლა გაახსენდა საზღვარი რო გვაქვს, ჩემი დედას პიცა ვარ. სასწრაფოდ დედამიწა გადააბრუნეთ და ოთხივე მომიძებნეთ. მაშინ მე აქ დაველოდები და დედამიწა რო გადაბრუნდება, ისევ აქ არ მოიყვანს. ვა, მართლა რა გენიოსი ვარ. ხო, გაბრაზებული თბილისელების მერობის კანდიდატს გაუმარჯოს. გაუმარჯოს გამბრაზებლებს. სად მიდიხართ? პოლიტიკურ წარსულში, ხო? შენ სად მიდიხარ თუ გაია? მე ამომრჩევლებთან შესახვედრად. ალბათ თქვენც ხო? რა ამომრჩევლები ბიჭო? ცხოველებია სასწრაფოდ საპოვნელები, მერე ჩამოსაყვანები, მერე დასაბრუნებელები და მერე აქ მოსაყვანებები. ვის ცალია ამომრჩეველებებისთვის ბიჭო? რამდენი საქმე გქონიათ? აბა თქვენ იცით. რა ფრა მომნატრები ხარ? ჩემო მშობლიურო მიწა. ხედამ რეზიკო რა ფერი ლამაზი კუთხის შვილები ვართ ჩვენე. ადი ნებისმიერ ხეზე და ჭამე ბანანი და ლეღვი რამდენიც გინდა. ბანანი ვჭამო რა, მაიმუნი ვარ? ვაიმე, როგორც ხელა გეხვეწებით, შემახვიეთ ვიღაცამ ნაყინში. Please. მოით აქეთ ბიჭო, მოით. ქერის უბანი და ქერის ორმო მიმიხარავს აქანე, იმ ფერი რაც ხეები ხდება თურმე. I like to move it, move it. I like to move it, move it. You like to move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. You like to move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. სიდოურელი ხარ ცავ. რა მამაკაცური აქცენტი გაქვს გიჟო? პირველად ვხედავ ეგეთ ენერგიულ ჟირაფს. მე კიდო ვაფშე პირველად ვხედავ ქალ ჟირაფს. ვაიმე რა ველურულია. Love to move their body. When you move your body, you know move it nice. ეს რა დღეშია ჩვენი აფრასიონი? მე მგონი წუთი წუთს დაკარგავს ქართველობას. რა ნაშა აუგდია რა? კისრიდან ეწყება კისერი. ე კი რაია ბიჭო მაქანა? ზებრების ფეშენ ვიკია გონია. გოგონი გინც მომაწოდე რა ერთი ბოთლი ჩაციებული შამპანიური. Woman, you nice broad face and you nice hip. Make man flip and bust them lip. Woman, you nice. რუსები კიდო დაეტევა და სიბად მე ვიყო. რას ვაშაო? You know move it nice. ეს რა დღეშია ჩვენი აფრასიონი? მე მგონი წუთი წუთს დაკარგავს ქართველობას. რა ნაშა აუგდია რა? კისრიდან ეწყება კისერი. ე კი რაია ბიჭო მაქანა? ზებრების ფეშენ ვიკია გონია. თქვენ გენაცვალეთ მაგ მოდნის ზოლებში. მოვდივარ თქვენ შემოგევლოთ თქვენი კუწურიე ზახარიჯი. Woman, you nice street, fantastic. ბიძინა ბიძია რატომ არწმუნებდი ბედნიერი ხარ ჩემთანიო? როცა ნამდვილი ბედნიერება თურმე დედამიწის მეორე კუთხეში მელოდებოდა. I like to move it, move it. I like to move it, move it. ნუ რა ფრა უცნაურად იქცევ გოგო მაგ თეძოს არა მოვარდე მე ჯიზვლებში. გინდა შენც გასწავლო? მე იცა დაღამდეს პატარაი და მერე მასწავლე თუ რამე იცი მაგნაირ. ოე დიჯეი, რაც ხა იმნაირი დოუკარი ქე რო ყველა მიცის, ან აჭარუნი დოუკარი, ან ტაში ბიჭო გიორგუნაი დოუკარი, რაც ხას რო უკრავ, მადანა დუნცუკუ დუნცუკუ რა გემიგო დუნცუკუ დუნცუკუი. ესენი კი გულაობენ გენაცვალე და მე რა ვქნა? სად ჩავიწყრო ჩემი აბობოქრებული ტემპერამენტი? გოგონი გინც მომაწოდე რა ერთი ბოთლი ჩაციებული შამპანიური. Woman, you nice broad face and you nice hip. Make man flip and bust them lip. Woman, you nice and energetic. Big ship on the ocean that the big Titanic. Woman, you nice broad face and you nice hip. Make man flip and ვახ, რა კარგად გაგვიკეთებია ბათუმი.. რა ბათუმი ბატონოსოს? ძლივს მოვახსიეთ მადაგასკრამდე, თუ მადაგასკრობამდე, თუ მადაგასკარიმდე. ფუ, დაილოცოს გოგი კაცო, მოკლია და იოლია ბრუნვაში კიდო. იფ, აქ კი გააკეთებდა კაცი კარგ საშაურმეს. რა საშაურმე ბატონი ჯეჯი? წავიდეთ და დროზე ვიპოვოთ ჩვენი ბეგლეცები. Physically fit, physically fit, physically fit woman, nice, sweet, fantastic. Big body, ocean at the big Titanic woman and nice, sweet, energetic. Big body, ocean at the big Titanic woman and ეს რა იბიერთები გეუმართავთ აქ, ე? Woman and nice. ამ გეს რა უნდათ ბიჭო აქანა? რას მამადექით ერთი რა გინდათ? რა გვინდა და ბატონმა ბიძინმა გამოგვაგზავნა. ისე კარგი ადგილი მოგიძებნიათ თქვენ იყოთ. ხოხ, რამდენი ხეა ბიჭო მოსაჭრელი? აქანა კორპუსები კიდო დაეტევა და სიბადმე ვიყო. ხო და ამაზე უკეთეს ადგილას საწახვალ ნარმან. დარჩი და დატკბი თავისუფლებითი. აბა რა, ოპოზიცია აქანე არ შეგაწუხებს და ნამუსი. მიირთვით სტუმრებო. ეგი ქალი ოჯახის ხაზე იქა? ხო? როგორი გემრიელი სოკია. თავი ბატონი რობინზონ კრუზი მგონია. ხო, ჩემო ნარმან, აქანა ყველა ხაზე ინკა არ. რა არის ეს ბუსუსებიანი ჭიქა? ეს ქოქოსის რძეა. ვერა მაგარია. რამდეს იწველება თქვენი ქოქოსი? რაო, რა თქვა? ნუ მიაქცევ ყურადღებას ჩემო დაია. ეგი კიდო ბევრს იტყვის ამნაირს. ჯერ სახა. უკაცრავად ქალბატონო ძევუშკა. ეს თქვენი ქოქოსი სპირტიანს არაფერს იწველება? ა ბიჭო, თქვენ მეინდომეთ და სპირტიანი კი არა, აქანა იმფერი სამოთხია, თქვენ რომ დაგიდგათ 2012-ში. მაგრამ მედი ძალიან დაბოლომდე. ვავა თავი, ვავა ბატონი ბიძინი. ახლა მართლა ვავა ჩემი თავი. გისმენ ჩემო ბრძანებელო. დიახ, ვიპოვეთ ოპერატიულად ოთხივე. რა თქმა უნდა შევიფყარით კიდო, მაგრამ მერე ჩვენ შეგვიპყრეს ადგილობრივებმა ტომებმა და არ მგონია აქედან გამოგვიშვან. დიახ, ბატონო ბიძინ, მთელი ღამე საშინლად გვაწამებდნენ. თქვენ არ ინერვიულოთ, ჩვენ როგორმე ავიტანთ ამ ტყვეობას. აუ, ეს რა მითხარ დატიკონა? ესე იგი ტყვეობაში ხართ კაცო? კარგი, კარგი. იქნება რაღაცა მოგიხერხოთ. მე თქვენ გაჩვენებთ ტყვეობას. ბიჭებო, დაახურეთ ჭიშკარი. რა ბედი მაქვს კაცო, ა? ეს მადაგასკარიც რა კაპიკებში ჩამივარდა? ეს მე ვარ ნათელა, სულ ბანჯგვლა ნათელა, მალე ბოტოქს გავიკეთებ და გავხდები ნატალი. წამწამსაც დავიძებებ, შილაკსაც გავიკეთებ და კაცებს დავაყლებინებ თვალებს ჩემსავით.